გამარჯობა, მე ვარ ჩიკა, TBC-ის მომხმარებელი და დღეს გაგიზიარებ ერთგული ბარათის გამოყენების ჩემს გამოცდილებას. ერთგული ბარათის აღება რამდენიმე თვის წინ მეგობარმა მირჩია და ვფიქრობ სწორედ მოვიქეცი რომ დაგუჯერე. Ბევრი საინტერესო შემოთავაზება აღმოაჩინე, პატარ-პატარა ხრიკებიც ვისწავლე, როგორ დავაგროვოთ უფრო მეტი ერთგული ქულა, რასაც ახლა თქვენს გაგიზიარებთ. შეარჩიე შენზე მორგებული ბარათი. Მე პირადად ერთგული გოლდი მაქვს, რადგან თვლი რომ საკრედიტო ლიმიტი სრულიად საკმარისია გაუთვალისწინებელი შემთხვევებისთვის და ქულებსაც უფრო მეც ვაგროვებ. Კარგად შეისწავლე პარტნიორი ობიექტები. Ერთგულის პარტნიორი ობიექტების სიმრავლე საშუალებას მაძლევს ერთგული ქულების დაგროვება ჩემს საჭიროებებს მოვარგო. ყველგან ერთგული ბარათით ვიხდი და ვაგროვებ ქულებს. თვალი ადევნე ერთგულის შეთავაზებების გვერდს. მაგალითად, რამდენიმე თვის წინ მოკლევადიანი აქციით 1800 ლარის ნაცვლად 400 ლარად შევიძინე გარკვეული პროდუქცია და ბონუსად ერთგულის ქულებიც დამერიცხა.